გავაკეთოთ პატარა მონახაზი ახლა ჩვენ საიტის აწყობის, ხო? ანუ მაგალითად კი ბატონო, ჩვეულებრივი გავაკეთოთ ახლა. მოდი აი აქ ესეთი რაღაცა გავაკეთოთ. ანუ ჩვენ გვინდა ძალიან მარტივად თავაწყოთ ჯერ პირველ რიგში, აი მაგალითად ავიღოთ ახლა ესეთი რაღაცა. რომ აი პირველი გვინდა მაგალითად რომ წერია საიტის დასახელება, ხო? მაგრამ აქაც ხო გვინდა დაყოფა, ლოგოს ჩასმა და ის გვინდა, ხო? ესე იგი, აქ იყოს ლოგო. Ну, აქ იყოს საიტის დასახელება. და აქეთ შეგიძლია ჩასვა მე კიდე ну, რაღაც ანუ სოციალური ლინკები, ან რაღაც Facebook-ის და ასე შემდეგ. ესე იგი, მოდი ეს გავუქროთ ესა აქაც. და აი აქ იყოს ლოგო. ესე იგი. მოდი ეს გავაკეთოთ ლოგო. აქ არის ესე იგი web page name. და აქ არის მოკლედ ის შემდეგ მენიუ გვინდა. მენიუსთვის ასევე ავიღებთ. აი იყოს ბარემ აი ეს. კი. ეგ ეს არის მენიუ აქ. და შემდეგ გვინდა საინფორმაციო გვერდი. და საინფორმაციო გვერდი შეიძლება მე დავყოთ. მაგალითად აი აქეთ. რაღაც left menu და ასე შემდეგ რა, ეს ვარიანტი გვინდა ახლა ავაწყოთ ჩვენ აი აქ. პირველად განვიხილოთ ესე გვინდა ერთი დივი მთლიანად ჰედერი, მერე მენიუ და მერე კონტენტი, ანუ საინფორმაციო დივი. ესე იგი ერთი დივი ეს, მეორე დივი ეს, მენიუ და მესამე დივი მთლიანად აი ეს. კი ბატონო. ესე იგი დივი კლას ჰედერი ის თავი დივი რაც არის, შემდეგ მეორე დივი კლასი მენიუ და ნუ მესამე დივიც ბარი მამას დავაკოპირებ. ეს იქნება კონტენტი, ანუ ინფორმაცია, ინფო თავად ვქვა თუ საინფორმაციო დივი. ეხლა ეს მოდი ცალკე ფაილი გავხსნათ სტილების. აქ ავხსნათ ესე იგი სტილებს, შევინახოთ ეს როგორც style css. მოდი ახალ მასში გავხსნათ ფოლდერში აი აქ. დავალება new, ახალი დავალება. ესე იგი შევინახოთ როგორც style წერტილი css. აი ეს. და ეს შევინახოთ როგორც html index html. index წერტილი html. აი ეს. ეხლა ეს ორი ფაილი ერთმანეთმა დავაკავშიროთ, აი ეს და ეს, რომ დაინახოს ერთმანეთი. ამიტომ კავშირი მოხდება აი აქ. link rel style sheet tp text css და href. აი href-ზე გადავალ და აი ნახავთ აი თვითონ შემოგთავაზა style css და დავხურავთ აი ეს. სადაბა აქათ ესენი? ეს მე ცალკე პაპკაში ჩავაგდე, მაგიტო ცალკე პაპკაში ჩავაგდე ესენი. ახალი პაპკა ხო გავხსენი? ესე იგი ეს დივები მინდა ეხა ჰედერი, მენიუ და ინფო. ეხა ნახე
მოდი ახლა აი აქ ნახეთ ან შემოგვიტანა სტილი აქვე და ნახე ახლა ავხსენოთ კლასი ჰედერი თვითონ შემოგთავაზა კლასი ჰედერი ესე იგი border კატერტი პიქსელი solid და შავი black და შავი მაგალითად არის დიეზი და ისა დიეზი და 3.0 მაგალითად აი ანუ ეგეთი რაღაცა არის რა დიეზი და 3.0 ან აგერ კოლორიდან შეგვიდან საერთოდ black დავწეროთ პირდაპირ აი შავი ფერი აი ეს 6.0 აი ეს აი ეს მერე სიმაღლე გვინდა height იყოს მაგალითად 70 პიქსელი აი ეს ნახოთ ახლა მოდი გავხსნათ ეს ჩვენ ეს არის დესკტოპზე ა დავალება ახალში აი აქ გავხსნათ და ნახოთ აი ეს რაც მივიღეთ კლიანად აი ეს ჰედერი ახლა ჩვენ გვინდა მეორე კიდე კლასი რომელიც გვაქვს menu ამასაც border, ანუ ჩარჩო, იგივე კონეს 1 პიქსელი solid და black. და ამის height-ი menu იყოს მაგალითად 50 პიქსელი, საკმარისია. ეხლა ვნახოთ ესეც. აი, menu-ისთვის. და მესამე კლასი გვაქვს info. იგივე გავაკეთოთ border 1 პიქსელი solid და ასეც black შავი იყოს და ამისი height-ი გავწეროთ როგორც min height. რას ნიშნავს ახლა min height? მინიმალური სიგრძე ქონეს მაგალითად 400, მაგრამ თუ მეტი გახდება საჭირო ავტომატურად გაიწელება, ანუ ინფორმაციის მიხედვით. ამაზე ფიქსირებულად გავწერები რომ სიმაღლე იყოს ამდენი, აუცილებლად. მაგრამ ამისთვის საწყისი ანუ მინიმალური იყოს 400, მაგრამ თუ დაჭირდა გაიწელოს, ანუ გაყვეს ინფორმაცია სიგრძეში. იქნებ რა ამდენი მეტი ინფორმაცია ჩაიწერება, იმდენი ავტომატურად გაიზრდება. იმიტომ რომ იქნება მე ინფორმაცია იმდენი მაქვს, რომ ნახეთ, მოიცა ეს ხო. ერთი წამი რატო არ გამოჩნდა, ნახოთ. აქ მიწერია ცუდად black და მაგითო. ვერ დაინახა რომ შავი ფერის იყოს. აი ეს აი, იქნება ინფორმაცია, რაც აქ შეეტევა, იმაზე მეტი მაქვს, ხო? ამიტომ უნდა გაიწელოს ეს ინფორმაციას გაყვეს. ეხლა აი აქ შემოვიტანოთ სამივე დივი. ჰედერისთვის ხო გვაქვს დაყოფილი აი აქ ლოგო, ანუ რაღაცა ლოგო ჩავსვათ ჩვენი კომპანიის, სახელი დავწეროთ და აქ რაღაცა სოციალური ქსელებისთვის შემოვიტანოთ ეს. ესე იგი, ამისათვის მე აქ ასეთ რაღაცას გავაკეთებ. აი აქ გადავალ. და აი აქ, ნახან ჰედერში მე მინდა სამი დივი. ოდი ამას დავაკოპირებ. სამჯერ და სახელებს გადავარქნე. 1 2 3. ამას გადავარქნე ლოგო. კლასი ლოგო იყოს, კლასი ნეიმი, რაღაც დასახელება და აქ იყოს სოციალურ ქსელებისთვის. ეხლა ნახე, აღწერ ამას ლოგოს, ნეიმს და სოციალურს, ნახე? ამას ჰედერის ქვემოთ აღწერ და თვითონ ჰედერს დავაკოპირებ პირდაპირ. ნახე? უბრალოდ ამისთვის ნახე ვიზები დამჭირდება სიმაღლე და ბორდერი ავტომატური დარჩება ლოგოსთვის მაგრამ ეს რო გამოჩნდეს ახლა მოდი ფერი შევცვალოთ red და აქ მოდი 3 პიქსელი გავაკეთოთ რომ კარგად დაინახო ნახე ახლა მიახვდერე ლოგო დივი ანუ IS დივი და ნახე აქ როგორ გამოჩნდება ახლა თელ სიგძეზე გამოჩნდება ესეც და ამხელა ხო არ მინდა იყოს და მინდა იყოს პატარა ანუ როგორ ჩვენ სურათი არის, ნახე? ეს წითელი დივი უნდა იყოს ესეთი პატარა. ხო? ამისათვის მოდი აი აქ მე ვიცემ ვის, დავამატებ სტილებში, ნახე? იგივე დარჩეს ყველაფერი, უბრალოდ სტილებში დავამატებ აი აქ ესეთ რაღაცას. ხო, იყოს მაგალითად 30% ვიზი. ვიზი იყოს 30%. აი ეს და ნახოთ ახლა
აი ესეთ. შეიძლება მე 30, მოდი 20 იყოს რა, დიდია რაღაც, დიდი მეჩვენა, 20. იგივეს გავიმეორებ, ანუ ჰედერს ამას დავაკოვსა, უკეთ აი მოდი ბოდიში, ბოდიში ვიზი, აქ მე და აქ დავწერე ვიზი მე, ნახე ეს. ეს 20 ჰედერისთვის კი არ უნდა დამეწერა, უნდა დამეწერა ლოგოსთვის, აი აქ შეცდომით დავწერე. აი ეს. და ნახოთ. აი ეს. ეხლა იგივეს გავიმეორებ ლოგოს მსგავსად, დავაკოპირებ ამას. აქ დავარქვიმ names. Names და კიდე ერთ დავაკოპირებ იმ სოციალისტვის. Sots. და აქ იყოს 20%, აქაც 20%, აქაც 20% და დარჩენილი 60% კონდეს names. ანუ მე ახლა რა გავაკეთე? S და IS. კი ბატონო, ახლა ნახე. სამივე აქეთ ჩამოვიდა. ახლა დავალაგოთ იქ ჰედერში სამივე ერთად. ამისათვის ჰედერს მივცემთ ესეთ რაღაცას. Display flex. აი ეს. და ესენი დაალაგდება აი აქ. აი ეს. ეხლა მენიუ გავაკეთოთ. უცებ მენიუ გავაკეთოთ. აი ეხლა მენიუზე გადავალ. და მენიუს გავაკეთებ ესეთნაირად. All და შემდეგ აი აქ ლი და დავწერ აი აქ თავარი და მოდი ამას დავაკოპირებ ყველგან. აი ესე და 3-4 მენიუ გავაკეთოთ 5. ეხლა ამას ეს დავაკოპიროთ. დავაკოპიროთ, კიდე დავასეივოთ. და აი აქ გამოჩნდება აი ეს. ეხლა ჰორიზონტზე უნდა გავშალოთ ეს მენიუ. ამისათვის სტილში გადავალ და აი აქ. ხო, ესე იგი მენიუს დივი აქ არის და აი ესეთ რაღაცას ვეუბნები, რომ კლასი მენიუს, ბოდიში. კლასი მენიუ ლი. ანუ ლი შეიძლება სხვაგანაც ქონდეს. და ამიტომ ამის სტილი სხვაგან რო არ გავრცელდეს, წინ უწერ მენიუს, რომ იმ ლიებისთვის იყოს ეს სტილი, რომელიც ეკუთვნის რას? მენიუს. და ახლა ნახე, display inline. Display inline. შემდეგ ერთმანეთს დავაცილოთ, ეხა ესენი დაანახლოში იქნებიან როგორც ჩანს, აი ესე. და კიდე დავაცილოთ ერთმანეთს. ამისათვის merging left ერთმანეთს ან right არ აქვს მნიშვნელობა, დაცილდნენ ერთმანეთს თქვათ 50 პიქსელით, აი ესე. მივიღებთ ასეთ რაღაცას. ეხლა მოდი გავლინკოთ ეს და ყველა გვერდზე გვინდა ესო ხომე უბნები, მენიუ ყველა გვერდზე მჭირდებაო. ესე იგი მოდი გავლინკოთ. კი, გავლინკოთ ახლა ეს მენიუ A href და A უნდა დამთავრდეს, A-ში უნდა მოექცეს ეს მენიუ ყველა. და მოდი ბარემ ახლა ამას დავაკოპირებ, რომ ბარემ გალინკული იყოს. აი ეს თავი მაგალითად ჩვენ სერვისი სიახლე და კონტაქტი. ეხლა ნახე რას ვაკეთებ. ჩვენ ახლა თავი და ამის გვერდები თავიდან უნდა შევქნათ, ხო? შეხედე. ეხა მე რო შევქნა კონტაქტის გვერდი, ვაკეთებ ესეთ რაღაცას, file new და ცალკე ვქნი კონტაქტის გვერდს, ხო? და ამიტომ იქ რო არ მომიწიოს მე ცალკე ყველა გვერდებზე მენიუს კოპირება, ნახე რას ვაკეთებ. თვითონ აი ამ გვერდს, თვითონ აი ამ გვერდს ვინახავ როგორც, ნახე save ეს როგორც კონტაქტის გვერდი. კონტაქტ
კონტაქტ წერტილი HTML-ი თვითონ ამ გვერდს ვინახავ ესე. აი ამას კონტაქტ წერტილი HTML-ი და აი აქ მართლაც ახლა ინფოში მოდი რახან კონტაქტია, ჩავწეროთ მაგალითად სახელი, გვარი და რაღაცები, მაგალითად გიორგი და ტელეფონი რაღაც ნომერი. ეს არის საკონტაქტო გვერდი. ახლა შემდეგ კიდე ხომ მინდა მაგალითად სერვისის გვერდი და სიახლეები და კიდე ამ გვერდს, აი ამ გვერდს ვინახავ ფაილ, ან თან მენიუს წაყვება იმას, მიხვდი? Save as, როგორც მაგალითად სერვისი, სერვი HTML-ი. და აქ აი აქ ჩავწერ ახლა ამ გვერდზე სერვისებს, გთავაზობთ სერვისებს რაღაცას ეგრე. გთავაზობთ სერვისებს. მოდი ახლა ნახოთ ეს ყველაფერი. ნახე? ახლა ჩვენ აქ არ გაგვიწერია ისა რა ქვია, ისიც ხომ უნდა გავწეროთ. რა ქვია მაგას? აღა არ გადადის ხო? არც სერვისებზე გადადის, არც კონტაქტებზე გადადის. რა უნდა გავაკეთოთ მაგისთვის? აი აქ უნდა გავუწეროთ გვერდის მისამართი, ხო? კონტაქტ, აი თვითონ გთავაზობს კონტაქტ HTML-ი. აკაც სერვის, სერვის HTML-ი. ოღონდ ახლა ნახე, ყველა გვერდზე მოგვიწევს გაწერა ჩვენ, აი სერვისებზეც, აი ნახე, მიაქცია მას ყურადღება. ახლა სერვისების გვერდზე ვდგავართ, აი აქ შეხედე. აქ კონტაქტების გვერდზე გადმოვედით, მაგრამ ნახე, არ არის გაწერილი. ცალცალკე უნდა გაწერო. ამიტომ ცალცალკე რო არწერო, ბარემ აქ ერთხგან გაწერე ისამართები და წამოიღე და ყველა გვერდზე დააკოპირე. ამას მივხვდით? აი ესე ყველა გვერდზე დააკოპირე, რომ ყველა გვერდი უნდა ცნობდეს ერთმანეთს, მივხვდი? აი ახლა შეხედე. აი ნახე, შეხედე, ახლა კონტაქტ დავაწექ, ნახე. ერთი წამით ახლა უნდა გადავიდეს კონტაქტზე. ოღონდ ჩვენ სადა ვართ ჯერ? index.html-ზე ვართ, ხო? ნახე, ერთ წუთი. ოღონდ index.html-ი ვერ ცნობს ახლა, ნახე? index.html-ი ვერ ცნობს ამ გვერდებს, ამიტომ აქაც ნახე, index.html-ზეც უნდა გადმოვიდეთ და აქაც ჩავაკოპიროთ. ეხა ნახე, გადავედი კონტაქტზე. აი, კონტაქტზე გადავედი. აქაც დამრჩა მენიუ. ნახე, სერვისები, სერვისებზე გადავედი, აი. აქაც დამრჩა მენიუ და ესე გააგრძელებ ყველას. ანუ შექმნის სიახლეების გვერდს, როგორ ახლა ის სიახლეების გვერდი როგორ შექმნათ? თვითონ აი ამ გვერდს ყველაფრიანა ახლიდან ინახავ, აი save as და სიახლეების, სიახლეები წერტილი HTML-ი, აი save. ახლა სიახლეებშიც უკვე ეს მენიუ, ნახე ახლა სიახლეები, აი აქ რა უნდა მიუთითო? სიახლეები HTML-ი. ეხლა ეს მენიუ, ეხლა ეს სიახლეები HTML-ი მარტო ამ გვერდზე არის, სხვა არ იცის ამ გვერდმა, სხვა არ იცის. ამიტომ დააკოპირე ეხლა ესა და ყველა გვერდზე ჩასვი, სერვისების გვერდზე ჩასვი და ჩასვი კონტაქტების გვერდზეც და თვითონ HTML-ის გვერდზეც ჩასვი. ანუ ჯერ მაშინ მენიუ უნდა აწყო თავისი გვერდებით და მერე გადააკოპირო ყველგან. მიხვდი? აი ახლა ნახე, ყველა გვერდმა იცის ერთმანეთი. აი შეხედე. ოღონდ აქ სიახლეებზე, სიახლეების გვერდი სად არის? აქ დავაწეროთ, რომ ეს არის სიახლეების გვერდი. აი აქ ინფოში. სიახლეები გვერდი. აი ნახე ახლა, გადავიდეთ, დავარეფრეშოთ, თავარზე ვართ. აი ნახე, ერთ წუთი, რატო არ დარეს სერვისები, სიახლეები, კონტაქტი. აი ნახე, კონტაქტის გვერდზე ვართ, სიახლეების გვერდზეც გვაქვს მენიუ, სერვისების გვერდზეც გვაქვს მენიუ. აი აგერ ერთმანეთს ისე გადავდივართ, რომ მენიუ გრჩება აი აქ. მივხვდით ხო?